გაინტერესებს კედელი როგორი ხატება? მაშინ მიყურე, დარჩი ბოლომდე, დააკომენტარე, მოიწონე, გააზიარე ვიდეო. ვაკეთებთ ესეთ სიმბოლოებს, რომ ნახატი სწორად გადავიტანოთ კედელზე. დავასვავ კედელს ნახატს, რაც უნდა დავხატო და გავასწოროთ რაღაცეები და დავიწყებ მოხატვას. დავიწყებ მოხატვა. მოხატვის დამთავრების შემდეგ ვიწყებთ ფერების ჩასხმას. ნუ პირველ დღეს გვაქვს ეს შედეგი და მეორე დღეს უკვე ვიწყებ დამუშავებას და ნელ-ნელა გავდივარ ბოლოსკენ. სანამ პროცესი მიდის, გეტყვით, რომ ვიღებ შეკვეთებს, ნებისმიერი სახის ნახატის დახატვა შემიძლია, ნებისმიერი სახის ზედაპირზე. ასე რომ შეგიძლიათ შემეხმიანოთ ნომერზე, WhatsApp-ზე, Instagram-ზე, Facebook-ზე. ხედავთ პროცესი როგორ მიდის მშვენივრად. დაგვჭა ცოტა ძალიან, ერთი ბორბალი გადამჭა და წარწერა და უკვე ნელ-ნელა ვაფინიშებთ ნახატს. და აი უკვე საბოლოო შედეგი ერთი თეგიც და ეგ არის. უალა. შემეფასეთ, რაც ფიქრობთ, დამიწერეთ კომენტარებში. ნახვამდის.